ქალბატონო მაია, გამარჯობათ, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. ინტერვიუს ფარგლებში უნდა ვისაუბროთ ძალიან ბევრ მნიშვნელოვან თემაზე, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ყოველდღიურ ცხოვრებაზე, საოჯახო ტიპის საცხოვრისების მნიშვნელობაზე, ზოგადად სახელმწიფო პოლიტიკასა და საზოგადოებრივ აზრზე. თუმცა უნდა დავიწყოთ ასევე თქვენი ორგანიზაციისთვის და ზოგადად სერვისისთვის ძალიან მნიშვნელოვან მიღწევაზე საუბრით. გასული წლის განმავლობაში ორგანიზაცია ხელი ხელს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ სამაგალითო მოდელად აღიარა და ის სერვისი, რასაც ეს ორგანიზაცია გასცემს. საინტერესოა, რას ნიშნავს ეს აღიარება კონკრეტულად თქვენთვის, ორგანიზაციისთვის და თავად სერვისისთვის, რადგანაც ეს ერთგვარად სიახლეა ჩვენი მოცემულობისთვის. გულისხმობ, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა თუ სხვა ფსიქოსოციალური საჭიროების პირთა დიდი ინსტიტუციებიდან გამოყვანას და საოჯახო ტიპის საცხოვრისში ცხოვრებას, რომ დავიწყოთ ამ თემის მიმოხილვით. კი ბატონო, ეს საკმაოდ ჯერჩი საამაყოა ჩვენთვის, საამაყო იმდენად, რამდენად 10 წელია რაც სერვისი დავიწყეთ, აი დავიწყეთ სრულიად ნულიდან, მსგავსი მაგალითი არ ყოფილა საქართველოში, არამხოლოდ საქართველოში, საერთოდ რეგიონში არ ყოფილა, მე გულისხმობ გარშემო ქვეყნებს, მსგავსი ტიპის მომსახურება, ანუ თემზე დაფუძნებული, ანუ სერვისი, საცხოვრისები, რომლებიც არსებობს ჩვეულებრივ, მსგავსად სხვა ოჯახებისა და მსგავსად სხვა საცხოვრებლებისა, შეშიმპირებისთვის, ოღონდ ხომ მსგავსი აქამდე არ ყოფილა ასეთი ორგანიზებული სერვისი და ძირითადად იყო დიდი ინსტიტუციები, ანუ თავშესაფრები, დიდი ზომის თავშესაფრები, სადაც მაინც შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები მათი მდგომარეობიდან გამომდინარე, აი ამ ნიშნით სეგრეგირებული, განცალკევებული იყვნენ საზოგადოებისაგან, დანარჩენი საზოგადოებისაგან. ანუ გამოყოფილი იყვნენ არამხოლოდ საცხოვრებელი ადგილით, არამედ ცხოვრების სტილით. ანუ ვერ იღებდნენ მონაწილეობას საზოგადოებრივ ცხოვრებაში. მე გულისხმობ ძალიან ელემენტარულ რაღაცასაც კი, როგორც არის მაგალითად გარეთ გამოსვლა ქუჩებში გასეირნება, გარეთ გამოსვლა საყიდლებზე, მაგალითად კინოში წასვლა, მაგალითად პროფესიული განათლების მიღება, დასაქმება და ასე შემდეგ. ანუ ეს თავშესაფრები იყვნენ არამხოლოდ სეგრეგაციის, ანუ პრაქტიკულად იზოლირების ადგილი. საზოგადოება ცხოვრობს თავისი წესებით და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, იმიტომ რომ მხოლოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები არიან, ცხოვრობენ აბსოლუტურად განსხვავებული წესით, სრულიად იზოლირებული იმ თავის სამყაროში. ანუ დაახლოებით რო წარმოვიდგინოთ, აი რაღაც საკონცენტრაციო ბანაკების ან ციხეების ტოლფასია. ოღონდ განსხვავება ის არის, რომ აქ არავინ არ ჯდის მათ ოფიციალურად. ეს არის თითქოს და ზრუნვის ადგილი. მაგრამ რეალობა გამოდის ესეთი, იმიტომ რომ ცხოვრებაში რო ჩაერთოს ამის მხარდაჭერას ვერ ახერხებს, განა იმიტომ რომ არ უნდათ. ფორმა ისეთი ზრუნვის, რომ არ გამოდის მსგავსი ტიპის ჩართულობა სოციუმში. და სწორედ ეს იყო პრინციპში და ეს არის მთავარი სხვაობა ჩვენი საოჯახო ტიპის მომსახურების, რომელიც გულისხმობს საცხოვრის, რომელიც ზუსტად ისეთივე უბანშია, ისეთივე ქალაქშია, ისეთივე სახლშია, როგორც თითოეული ჩვენთაგან ის სახლი და საცხოვრებელი, და მხარდაჭერაც არის ადამიანის დამოუკიდებლობაზე ორიენტირებული, საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩართულობაზე ორიენტირებული. ქალბატონო მაია, 10 წლის შემდეგ უკვე რეგიონშიც არის მსგავსი სახლები, მაგალითად ბათუმში უკვე 1 წელი შესრულდა, რაც გაიხსნა საოჯახო ტიპის საცხოვრისი. ჩვენი გადამღები ჯგუფი რამდენიმე თვის წინ ვიმყოფებოდით, გავიცანით მაცხოვრებლები. საინტერესოა, როგორ იწყებოდა ყველაფერი, ჯერ იყო თქვენი იდეა, შემდეგ 2010 წელს, როდესაც თქვენ სახლში, გურჯაანში დაფუძნეთ პირველი სახლი, როგორც ერთგვარად მოდელი და მაგალითი, უფრო ვრცლად რო მიმოვიხილოთ ეს თემა და ეს ფაქტები. ბატონო, როდესაც დავიწყე სხვათაშორის იმ მომენტში დეინსტიტუციონალიზაციაზე ნაკლებად ფიქრობდი, ანუ ჩემი ცოდნა და გამოცდილება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების შესახებ და მათი ცხოვრების შესახებ არ იყო ესეთი ფართო, როგორც დღეს არის. როდესაც ჩემ შულზე ვფიქრობდი, რა იქნება შემდგომში, მას შემდეგ რაც აღარ ვიქნებით ჩვენ, ანუ ან აღარ ვიქნებით და ეს ასეც უნდა მოხდეს,
წესი, ანუ ეგ არის პრინციპში კანონზომიერება, მშობლები, წინაპრები უნდა წავიდეთ და ჩვენმა შვილებმა გააგრძელონ ცხოვრება, ხო? აი რა მოხდება მაშინ, როდესაც მე აღარ ვიქნები? ან შეიძლება ვიყო, მაგრამ უკვე აღარ მქონდეს იმდენი შესაძლებლობა, რომ ჩემ შვილს რაც ჭირდება, ისეთი ტიპის მხარდაჭერა, სათანადო მხარდაჭერა გავუწიო, ხო? და აი ამ დროს პირველ რიგში ფიქრობდი იმას, აი დღეს რა უხარია ჩემ შვილს, რატო არის დღეს ასეთი ლაღი, ხო? და ვუყურებდი და ხვდებოდი, რომ ის ძალიან ბედნიერია მისი გარემოცვით, იმიტომ რომ ყველა ხედავს მის სურვილს. მისი სურვილი, მისი თვისებები გასაგებია, რას გეუბნება, მიუხედავთ იმისა, რომ არ მეტყველებს, გასაგებია და მივხვდი, რომ თუ ჩვენ აღარ ვიქნებით მისი ბიოლოგიური ოჯახი, მაშინ უნდა გაჩნდეს სერვისი, რომელიც ძალიან ახლოს იდგება და ძალიან მსგავსი იქნება ამ მისი ბიოლოგიური ოჯახით. ანუ სერვისი, რომელიც დაინახავს მის სურვილებს, სიხარულებს, წუხილებს და ყველაფერს შეეცდება, რომ უპასუხოს ამ ყველაფერს და დაეხმაროს მას რეალიზაციაში. ანუ ყველაფერი იმაში, რასაც დღეს მისი ოჯახი ვაკეთებთ. და მაშინ ჩვენი მხარდამჭერი იყო ფონდი ღია საზოგადოება და სხვათაშორის მთელი რიგი წლების განმავლობაში, მხოლოდ მას შემდეგ, რაც სახელმწიფომ პრაქტიკულად სრულად აიღო პასუხისგებლობა უკვე აღიარებულ მოდელზე, მხოლოდ მას შემდეგ დაგტოვა ფონდმა, ანუ გაგვაძლიერა, გამოცდილება მოგცა, გვასწავლა და შესაძლებლობა მოგცა, რომ უკვე ქვეყანას ჩვენივე ძალებით დაგვეწყო ის, რაც არის გასაკეთებელი და დასანერგი. და პრინციპში ბათუმის სახლიც მხოლოდ მას შემდეგ დავიწყეთ, როდესაც სახელმწიფომ დაახლოებით 80% დაფინანსებისა თავისთავზე აიღო და მოგვიანებით ბათუმის მერიამ თანადაფინანსები ჩემოვიდა, რომ აი დანარჩენი წილის რაც ჭირდებოდა მომსახურების, იმიტომ ფინანსებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თავისით არ ვითარდება მსგავსი ტიპის სერვისები. სახელმწიფომ ეს უნდა უზრუნველყოს ასეთი ფინანსური თუ ნებისმიერი სხვა ტიპის მხარდაჭერით. სერვისები უნდა იყოს მაქსიმალურად მიმოფანტული ასეთი ტიპის სერვისები რეგიონებში. ანუ რატო? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ადამიანი მომსახურებას იღებს იქ, საიდანაც არის. სადაც მას აქვს სანაცნობო წრე, ან ყავს ნათესავები. ანუ ადამიანი თუ არის, მაგალითად აჭარიდან, არ უნდა მიდიოდეს კახეთში, იმიტომ რომ იქ არის ამ ტიპის მომსახურება. არამედ უნდა რჩებოდეს აჭარაშივე, იმიტომ რომ იქ ახლობლები ყავს, სანაცნობო ყავს და ეს ურთიერთობები არ უნდა გაწყდეს პირიქით, ამ ურთიერთობებში უნდა დავეხმაროთ. რას ნიშნავს ზოგადად საქართველოში, როდესაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე შვილი ყავს? ძირითადად ზრუნვის მთელი ტვირთი პრაქტიკა გვიჩვენებს, რომ დედებზე მოდის. დღეს ძალიან ბევრი დისკუსია კვლევა თუ სტატია გვხვდება ამ მიმართულებით, თუმცა იყო პერიოდი, როდესაც ეს თემა რაღაცნაირად იყო, ასე ვთქვათ, დახურული და ტაბუირებული. ძალისხმევა, ბრძოლა არასდროს სრულდება და არის 24 საათიანი პირდაპირი გაგებით და მნიშვნელობით. ძალიან რთულია და რეალურად ალბათ ის პირველი შოკი, ტკივილი, როდესაც აღმოაჩენ, რომ შენ შეზღუდული შესაძლებლობები აქვს, ეს გლოვის განცდა, ბევრს არ აქვს. თავდაპირველად თითქოს არც მე არ მქონდა, არასოდეს არ სტიგმატიზებული ვიყავ, იმიტომ რომ არასოდეს არ დამიმალავს, რომ ჩემ შვილს რაღაც პრობლემებს ვამჩნევდი განვითარებაში. მაგრამ მე ხვდები, რომ რეალურად გაწუხებ შიგნიდან რაღაცა, გრღნის და უპირატესად ეს გამოწვეულია ალბათ შენი არასწორი მოლოდინებიდან, თან მით უმეტეს, როდესაც გარემოს სტიგმატიზებული დამოკიდებულება, არასწორი შეხედულებები და მითები კი რომ ჩვენზეც მოქმედებს. ანუ გვიჭირს ჩვენი ტკივილის გარეთ გამოტანა და მეორე მხრივ, როდესაც ჩვენ გადავლახავთ აი ამ მომენტს ტკივილის განცდას, რა ხვდებით, რომ ჩვენ ჩემი შვილი როგორიც არის, ასეთი არის საყვარელი, არაჩვეულებრივი, გადასარევი და ის საოცარ სილამაზეს აძლევს ჩემ ცხოვრებას,
და მზათვარ ეს ყველაფერი სიხარული გარეთ გავიტანო, მე უკვე გარემოდან ვიღებ ძალიან დიდ ნეგატიურ ემოციას, ვიღაცა ესე თავს აქნევს და ვეცოდებით, მაშინ როდესაც მე უკვე მიხარია და მე უკვე გადავლახე თვით შეცოდების ამბავი, ან მაგალითად ძალიან აგრესიულია, როდესაც ჩვენი შვილების ქცევას ვერ იღებს და ამას აბრალებს გაუზრდელობას, ასე ვთქვათ. Ну, ай, риги ртули ჩვენთვის რთულად მისაღები დამოკიდებულებებია. Ан, მაგალითად, როდესაც პროფესიონალისგან ხვდებით ძალიან არასწორ დამოკიდებულებებს, მაგალითად, მედიკოსი, რომელიც გეუბნება და რომ ამისგან არაფერი არ გამოვა. Да დღესაც კი ზოგიერთ მშობელს ეუბნება, რომ მიატოვე და ჩააბარე სადღაც. ეს არის ძალიან რთული, როდესაც სტიგმა სტიგმით არის გაჯერებული საზოგადოება და მათ შორის პროფესიონალთა ზოგიერთი წარმომადგენელი ნაცვლად მხარდაჭერისა ძალიან არასწორ მესიჯებს გაძლევს და რეალურად არ გაძლევს იმ სიხარულით თკბობის შესაძლებლობას, რაცაც შენთვის შვილს მოაქვს. მე მაქედან გამომდინარე კიდე სერვისების სიმწირე გიძლევს ბრძოლა ყველა ეტაპზე, ბრძოლა სამედიცინო ჯანდაცვიდან დაწყებული, მე გაგრძელებული სკოლამდელი აღზრდის ადგილებით, სადაც შეიძლება უბრალოდ არ შეგიშვან, იმიტომ რომ შენი შვილი განსხვავებულია და ამისთვის დრო არ აქვს. აღზრდელ მასწავლებელს რომ დანარჩენ ბავშვებს მივხედო თუ ამას, მაგრამ ვერ ხვდება რომ ეს ამას რო ამბობს, ისიც დანარჩენი ბავშვის მსგავსია და წესით არ უნდა გამოაცალკევოს, ყველასთვის უნდა მოძებნოს შესაფერისი დრო და მიდგომები ინდივიდუალურად. ასევეა სკოლაში, სკოლაშიც ყოველდღიურად ხვდებით ბარიერებს. ანუ ყველა ნაბიჯზე გვიწევს ბრძოლა, რომ შენი შვილი იყოს ზუსტად ისევე ჩართული და მიღებული, როგორც სხვა არაშიშემო ბავშვი. და მე დროთა განმავლობაში იღლები, იტანჯები, ემოციურად იფიტები და რეალურად აი ამ გადმოსახედიდან რომ ფიქრობდა გეუბნებიან, რატო არ გიხარია შეზღუდული შესაძლებლობის ქონე ბავშვის დაბადება, ხო? აი ამ მდგომარეობაში, როცა არაფერი მხარს არ გიჭერს, რთულია ამ ყოველდღიურობას დამოუკიდებლად შეებრძოლო. თქვენი შეფასებით და უშუალო გამოცდილებით, რამდენად არის შესაფერისი ადეკვატური და თანმიმდევრული არსებული სერვისები და ზოგადად სახელმწიფო პოლიტიკა საჭიროებებთან ახლოს, რაც აქვთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს? იცით როგორ არის, ხანდახან მგონია, რომ ამ ეტაპზე ჩვენი ქვეყანა უკვე ისეა, რომ ქაღალდზე რაღაცები გაცილებით უკეთ არის დალაგებული, ვიდრე რეალობაში. თუმცა იყო ის პერიოდი, როდესაც კანონმდებლობები, იგივე კონვენციები და რაღაც, მაგალითად, არ იყო ქვეყნის მიერ რატიფიცირებული, ხო? პოლიტიკა, სტრატეგიას, კანონმდებლობებს სჭირდება გადათარგმნა რეალობაში, სახელმწიფო მიდგომებში, სხვადასხვა სერვისების განვითარებაში და შემდგომ უკვე ეს ყველაფერი მიდის ფინანსებთან, რომლებმაც ეს უნდა შესაძლებელი გახადონ. აი, აქ უკვე ცოტა მოვიკოჭლებთ, იმიტომ რომ არ არის სათანადოდ პასუხგაცემული ყველა საჭიროება. დავიწყოთ ძალიან ელემენტარულით. იმისთვის, რომ ვიცოდეთ რამდენად ვცემთ ყოველ პრობლემას პასუხს, უნდა ვიცოდეთ რამდენი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი ყავს, ხო? ჩვენ დღევანდელი სტატისტიკა დაახლოებით 3%-ია საქართველოში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი. რაც ცალსახად არასწორი რიცხვია. გამომდინარე იქედან, რომ ყველა კვლევა გვეუბნება, რომ ნებისმიერ საზოგადოებაში 15%-მდე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანია. ანუ ეს უკვე გულისხმობს, რომ დაახლოებით 12-13% მოსახლეობის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოსახლეობის დაკარგულია. ანუ სისტემა ვერ ხედავს. სისტემა ვერ ხედავს და შესაბამისად შეუძლებელია უპასუხოს მათ საჭიროებებს. დანარჩენი უკვე ხო, ამის იქეთ მოდის უკვე, კაი, ვიცი, დაახლოებით 3% მაიცხო, ვიცი, ხო? მაგრამ ამ 3%-ში
ვის რა საჭიროებები გვაქვს. ეს ხომ არ არის რაღაცა ერთი ჰომოგენური massa, რომელსაც ერთნაირი საჭიროებები აქვს. შეზღუდული შესაძლებლობების ქონა ნიშნავს, რომ თითოეულ ადამიანს აქვს რაღაცა გამორჩეული საჭიროება, რომელსაც უნდა უპასუხოს სახელმწიფომ, სერვისმა თუ ასე შემდეგ. ვიღაცას მაგალითად ეს საჭიროება მარტივი უსაფრთხო გადაადგილებისთვის, ან პანდუსი, ან ინფრასტრუქტურის მოწყობა, ან დამხმარე საშუალებები, ეტლი, ან ყავარჯენი, ან ასე შემდეგ. მაგრამ ვიღაცას ეს საჭიროება ასისტენტი, პერსონალური ასისტენტი, იმიტომ რომ ფიზიკურად ადამიანი მოძრაობს, მაგრამ უჭირს ორიენტირება გარემოში, სივრცესა და გარემოში, ხო? აბსოლუტურად განსხვავებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე თითეული პირის საჭიროება. და ქალბატონო მაია, ბოლოს აუცილებლად უნდა კითხოთ ისე და ისე თქვენი სურვილების შესახებ და ერთგვარად რჩევების შესახებ მშობლებისთვის და განსაკუთრებით დედებისთვის, ვინც ახლა აღმოაჩენს თავისი შვილის სხვადასხვა მდგომარეობას, თუ უკვე თქვაც დასრული შვილი ყავს და არ იცის რა იქნება შემდეგ და ეს შეიძლება იყოს მისი მთავარი შიში და წუხელი. უბრალოდ საშუალება არ უნდა მიცეთ გარემოს, რომ ჩვენი სიხარული, სიყვარული, ბედნიერება იმისა, რომ ჩვენი შვილია და ჩვენს გვერდზე ვართ და ჩვენ შეგვიძლია მასზე ვიზრუნოთ და მას მოყვარვართ და ამ სიყვარულით დავტკბეთ, ხო? ამით ბოლომდე ვისი ამოვნოთ. ყოველი წუთი, ყოველი წამი ამ სილაღისა შევირგოთ. როდესაც ამას შეძლებ, მე ბრძოლასაც, ბრძოლისთვისაც მეტი რესურსი გექნება, განწყობა მეტი გექნება და ვიპოვოთ მხარდამჭერები, იმიტომ რომ საბედნიეროდ მიუხედავად იმისა, რომ მე ვისაუბრე ძალიან ბევრ დამკვიდრებულ სტერესტიგმებზე და სტერეოტიპებზე, გარშემო ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც ჩვენ საყრდენად იქცევა, თუ ყველაფერს მოუყვებით იმაზე, რასაც ჩვენ განვიცდით და არ ჩავიკეტებით და არ დავმალავთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ქალბატონო მაია დათმობილი დროისთვის. მადლობა თქვენ ასეთი ინტერესისთვის.